ორსულობისას ქალები წონაში კატასტროფულად რატო იმატებენო? კატასტროფული მატება, ეგ მე მგონი ყველა თავისებურად ესმის რამდენია, მარა გეტყვით ნორმა რამდენია. ნორმაში ქალმა დაახლოებით 11-15 კილო უნდა მოიმატოს ორსულობის დროს. და თუ გამხდარია ქალი, ძალიან გამხდარია, მაშინ მეტი უნდა მოიმატოს. თუ ჭარწონიანია, მაშინ ნაკლები უნდა მოიმატოს. ეს არის ნორმა. ეხა რას მიაქვს წონა? ბავშვი არის დაახლოებით 3.5 კილო, ხო? ცოტა ნაკლები შეიძლება იყოს, ზოგ შემთხვევაში მეტი. ასევე 3 კილო დაახლოებით სუფთა ცხი მიემატება, ლაქტაციისთვის არის აუცილებელი. კერდი იზრდება, პლაცენტა იზრდება, ამნიონის სითხე, სითხის შეკავება ხდება და ეს ყველაფერი ერთად, რა თქმა უნდა, წონაში მატებას იწვევს. და ამას ემატება ფიზიკური ინერტულობა, ორსული ქალების უმეტესობა ფიზიკურად აქტიური არ არის. ზოგი არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ზოგი უმეტესობა მაინც არ არის. ყოველ შემთხვევაში 50%-ზე მეტი ქალების ორსულობაში იმატებს ნორმაზე მეტს. აქედან გამომდინარე ფიზიკური აქტივობა და ნაკლები კვება, ეს არის გამოსავალი, რომ ბევრი არ მოიმატოს ადამიანმა. ხო, დაბალ კალორიული დიეტა არ შეიძლება ორსულობისას, ან მაგაზე არ ასაუბარო, დაბალ კალორიული დიეტაზე იყოს და წონაში დაიკლოს, ეგ არ შეიძლება. პირიქით, ჯანსაღად უნდა იკვებოს სრულფასოვნად. რძის პროდუქტები, ხორცი, ხილი ბოსტნეული, ან ჯანსაღი კვება მოკლედ, ნაკლები ნახშირწყლები, განსაკუთრებით მარტივი ნახშირწყლები, როგორიცაა პურფუნტუ შეულობა, ნამცხრები, კრემი, ნაღები და ესეთი, და ძალიან ცხიმიანი საკვებიც ნაკლებსასრულელია. თუმცა მკაცრი დიეტა არ შეიძლება. ფიზიკური აქტივობა დღეში დაახლოებით 30 წუთი საშუალო ინტენსივობის, აი ჩქარი სიარული მარტივი მაგალითია, ან აერობული ვარჯიშები. ჩვეულებრივად ჭირდება ორსულ ქალსაც. თუმცა აქ უნდა აღინიშნოს, რომ თუ კი ორსულობა მიმდინარეობს გარკვეულ რისკებით, მაგალითად ზოგს აქ პლაცენტის აცლა, სისხლდენა, აი ესეთი რისკები თუ არის, მაშინ ფიზიკური აქტივობისგან შეზღუდვა შეიძლება იყოს რეკომენდირებული. ამიტომ ფიზიკური აქტივობა რეკომენდირებულია იმ შემთხვევაში, თუ კი ორსულობა მიმდინარეობს სხვა გართულებების გარეშე. ხო, და ორსულების შემდეგ ძალიან ჩქარი წონაში კლებაც არ არის სასურველი, გამომდინარე ლაქტაციიდან, ვინაიდან ლაქტაციისთვის ორგანიზმს ჭირდება საკმარისი კალორიებიც და საკმარისი ცხიმიც.